ქართულ ოპოზიციას არ შეუძლია გაიაზროს მათი შეცდომები, იმიტომ რომ ძალიან რთულია გაიაზრო შენი შეცდომები, როდესაც დამფინანსებელი არის სხვა ქვეყანაში, როდესაც შენ იმას უჭირს, როდესაც შენ საინფორმაციო და სხვა მხარდაჭერას გიკეთებენ ხალხი, რომლითანაც შენ არ გაქვს კავშირი. ხო, მაგრამ შენ არ უნდა იყო ძალიან გიჟი რა. შენ არ უნდა თქვა, რომ ფეხბურთის ნაკრებს ზურგს შევაქცევ. არ უნდა თქვა, აი დებილი არ და შენ რო ამას ამბობ, შენ მან დამფინანსებელმა მოგითხრას, რომ არ ქნა ეგა. შავა, ძალიან ის იყო რა, რომ შეხედე ხა ნიკა გვარამიას მოუწია. აბა ბიჭო. პატრიოტიზმის თამაში აბა. და დაეკუკა თავზე 10 წელი. ანუ ალბათ აი ბოლოს აი 20 წლის წინ. იმიტომ ტალახაძეზე აქვს ნათქვამი, რომ შენ ისინი არ მახარებს, რომ წარმატებები. ეხა მოუნდა რომ მე ნაკრებს გულისხმობ, ნაკრებს გულშემატკივრობო და მარტო რუსთავზე ვიძგას, ისინი კი არ არის საქართველოო, რას ქვია არ არის. მაგათ ხო მიაშინს რომ ძელი დედამიწა რუსთავზე დგას აპროტესტებს იმას, რა ქვია. ვითომ გაყალბებულ არჩევნებს და ვითომ რუსულ რეჟიმს. ეს ანუ წარმოიდგინე რა, რომ ანუ იმას გვარამიას მოუწია ამის თქმა, იმიტომ რომ გადაფურთხებულის ალოკვა, რაც ძალიან ხშირად შავა.